საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის საგარეო საქმეთა მინისტრს ღია წერილით მიმართავს და საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და საკონსულო აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ ბრძანების გაუქმებას ითხოვს. როგორც წერილშია ნათქვამი, აღნიშნული ბრძანებით საგარეო წყება არ მხოლოდ აუქმებს საკონსულო აღრიცხვის წესს ასობით ათასი თანამოქალაქისთვის, არამედ ლახავს მათ მოქალაქეობრივ უფლებას. ორგანიზაციის განცხადებით, ემიგრაციაში წასული ადამიანებისთვის, რომელთა უმრავლესობა არალეგალურად ცხოვრობს და მუშაობს საკონსულო აღრიცხვაზე, არ დაყენება და შესაბამისად მოქალაქეობის ჩამორთმევა იმ მიზეზით, რომ მას ცნობა საზღვარგარეთ საცხოვრებელი ადგილიდან არ გააჩნია, არაჰუმანურია. ორგანიზაციის ხელთ არსებული ინფორმაციის თანახმად, ბოლო ერთი თვის განმავლობაში საკონსულო აღრიცხვაზე დადგა საქართველოს 4000-მდე მოქალაქე. უკანასკნელი ცვლილებით გამოწვეული ახალი თამაშის წესები მნიშვნელოვნად ამნებს საარჩევნო პროცესს და ქვეყანაში არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებას, ნათქვამია ორგანიზაციის განცხადებაში.